მოგესალმებით, დიდია ჯიზეტელი წამყვანმა მაია ასეთიანმა გადაწყვიტა სოციალური ქსელებისაგან და ინტერნეტისაგან დასვენება. ამის შესახებ ინსტაგრამის ხელმომწერებს ვიდეო მიმართვის საშუალებებით ამცნო. როგორც პროფილის წამყვანი ირწმუნება, ეს სასარგებლო გადაწყვეტილება მას არწმუნებს, რომ ცხოვრება უფრო მეტად საინტერესოა, ვიდრე სხვისი ამბების თვალიერება, რაშიც ადამიანები უამრავ ძვირფას დროს კარგავენ. ალბათ თვენახევარი ორი თვე გემშვიდობებით, ინტერნეტისგან დეტოქს ვაკეთებ, მალე დაგიბრუნდებით, ამბობს ტელეწამყვანი. ცოტა ხნის წინ ასეთიანმა საკუთარი უბილეზე საყვარელი მამაკაცი გამოაჩინა. პოპულარული ჟურნალისტი აღარ მალავს, რომ შეყვარებულია და სასიყვარულო პოსტებსაც უფრო ხშირად აქვეყნებს, ვიდრე აქამდე. დაბადების დღის დიდი წვეულების ნაცვლად მაია და მისი პარტნიორი ზღვისპირა ქალაქში განმარტოვდნენ. ტელეწამყვანი შეყვარებულის სახეს ისევ საგულდაგულოდ მალავს, თუმცა მის გვერდზე რომანტიული მესიჯები დომინირებს. მაია ასეთიანი 3 მაის 54 წლის გახდა. როგორც ასეთიანის ინსტაგრამის გვერდიდან ირკვევა, მან დაბადების დღე მშვიდ გარემოში საყვარელ მამაკაცთან ერთად აღნიშნა, ხოლო ფოტოები სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. რაც შეეხება ტელეწამყვანის საყვარელ მამაკაცს, ჯერჯერობით ასეთიანი საზოგადოებას მის ვინაობას უმალავს და ამჯობინებს, რომ პირადი ცხოვრების დეტალები გასაიდუმლოებული დატოვოს. მასთან ერთად გადაღებულ მხოლოდ ისეთ ფოტოებს აქვეყნებს, სადაც მამაკაცს სახე არ უჩანს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.